ჯობათ პატივცემულო მაყურებლებო, ეხლა მე ვაგრძელებ ბებერი მომთაბარეზე თამაშს. და ვაყა იმაზე გავჩერდი წინა სერიაში, რომ კოსიკიას ვაყაჩაღებდი. წინა სერია სტრიმში იყო და ძლივს ჩემმა პერსონაჟმა ვინმე დააორსულა. კი ეხლა გასაგებია დეპრესიაში ხარ კაცო, მაგრამ 4 წელია ქალის დაორსულებას ცდილობს ტიპი და ეხლა დააორსულა მარტო. 4 წელია გადაფრულად. ეგ უნაყოფობად ითვლება კლინიკურად. ანუ უნაყოფო პერსონაჟი მაქვს ჩვეულებრივად. ყავს უბრალოდ რა მაქვს. კოსიგიას მალე დავაცარიელებთ და ფულს წავიღებთ მაქედან. აი ამას თავაზობენ. ცოლს ისევ დავასვენებ. არ მინდა ხა მაგის მართველობის უნარი დააკლდეს. Let's go started. ისევე KP დავიწყმე. ცოლი ხო დავაპატრიე KP-ს. შემიძლია გავშორდე კიდევაც. არ ვაპირებ, კაი ცოლი მყავს, არ მყავდებს არც არბე. კი უნდა ყოფო, მაგრამ ნაროშნიცები მყავს ბოლოს და ბოლოს. ამ ტიპს დავაქორწინებ, მოდი აი ამ ქალზე. თან კაი ტიპია, გამრავლდეს, რატომაც არა, მე მომწონს ეს ტიპი ძალიან. კოსიკია დავაყაჩაღე, ხა კუბანს დავაყაჩაღებ, კუბიკებს მოპარავ, კუბიკრუბიკებს. კიდევ ორი მეგობარი, სამი მეგობარი მყავს მაგარია. მე მეცნიერების გზაზე უნდა დავდგე და ობსერვატორია ავაშენო რა. ნელა ხო უნდა გამოვითარო პერსონაჟი. კაი. იმ დავნიშნო ახალ თანამდებობაზე, უბრალოდ ვრჩეველი. აი ამას დავნიშნო, იმიტომ რომ ლოიალისტია და სამი ლოიალისტი თუ მყავს და ხარს მიჭერენ, ძაა მაგარია. აი ამ ტერიტორიას დავაცარიელებ. მაგარია, KP-ს წყალობით შეიძლება დეპრესია დავკარგო. დეპრესიას თუ არ კარგო, ვარ დიპლომატიას მაინც ვიღებ. კი ხა ამ ბებერ მომთავარეს ბევრითვისება არა აქ, რაც სხვა ბებერ მომთავარეს, მაგრამ მაინც კაი ტიპია. მე პირიქით აქ მაწყობს, რომ მომთავარეები მან დაიპო. აჰა, ცოლისთვის აზიის It is good tradition to have some groups around a pregnant woman in order to keep claim and for the reputation of the აზიზას რაღაცას ყიდულობ თუ არ მეშლება რომ ჯანმრთელობა გაუმჯობესო. თან ბოლოსაბოლოს ჩემი ცოლია, უნდა მოუღარო. შეიძლება მე კი არა ეს ქალი არის. ამ მაინც ჯობია არ დავადანაშაულო, იმიტომ რომ ქალია. ძალიან ცუდი მარშალი ვარე. მამ მაინც მეტია ავიღებ ამ პროვინციას. შტურმზე არ წავალ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჯარისკაცი დამეხარჯება. მამ მაინც ესე ვიქნები. კაია, ფული მომდის. ოპა, ოპა, ოპა. არა, არა, არა. გავიქცევი ახლა სწრაფად ამ პროვინციიდან, არ ვაპირებ ამ თამბრძოლას. კი ახლა მოუგებ, მაგრამ არ ვაპირებ ჯარების კარგვას. ძალიან ცუდი რამე იქნება ჩემთვის. სავალალო. ირი მე ხო ჩემი ტრიბუტარიატებია, ყველა არა. აი ესეც მინდა დავიპყრო. და მე ყველა ყირიმელი ასე ვთქვა, დოჟი ჩემი ტრიბუტარი, დოჟი ჩემი ტრიბუტარიატი იქნება. Ну ბელადი და ბატონი. მიგულის ხო? კაი, გავაგრძელოთ, ეს რა არის? აა, ჩემი შიგიზე აქ თუ. თუ
რუსიკების კანონი გამოვეცი და ხალხმა ჩესვერ აუფ 60 წლის რომ ასეთია ქალი 66 წლის ასეთი ლამაზი აი არ ვიცი ამ ქალს რა უკნა მე მოვიყვანდი ცო აი ამათ არ გინდა ქმარი აი ამას გავათხოვ მოდი ბაკურ ცოლი უნდა ბაკურას და კიდევ ერთ კაცს უნდა ჩემთან ცოლი და იმასც გავათხოვ ეს 40 წლის ძია მაგრამ ამასც გავათხოვ ბრატოაც არა ამას არ უნდა ცოლი ამას არ უნდა ამას უნდა და აი ამას მივათხოვ აი ამ ქალს ამუნა თუ თამუნა პარმთ ყილიმს დავიმორჩილებ და ვაქცევ ჩემ ტრიპუტარიატებად, იმიტომ რომ მჭირდება მეტი მეხარკეები. ეს ქალი 50 წლის, ეს კაი ლამაზია, მომწონს, ვალაიქებ ინსტაგრამს. მეტყობათ რომ ეს გოტიბები მოვლენები არიან და არ ამგონია გვანცა. აი, ერქოს ამ ჩვენ ქალბატონს გვანცა და გვანცას გავზდი მოდი მე. და დიპლომატი ის გზით გავზდი მე თვითონ. გვანცას ბებია, უუ, თურქიშ ქაგანად. არ მაძლევს არავის, ალიანს თანახმა არა. არდა თურქიშ ქაგანზე ძლიერი ვარ. იტილი მომწევს ვინმე ეს ქალს? შია. მადლობა დიდი. კარგი ვინმე იყო. დურ ზუკეთი. მომწევს ქალს არა? სიმენდერი. იმენა ეს უკრაინელისავით გამოიყურება. სიმენდერი მომწევს ქალს საჭყვიანს. მადლობა დიდი. ეხა უნდა შევიდეთ თეოდოსიაში, ხო? დამელოდეთ ცოტა ხანი შეგადასვლება. იმედია არ დაიღუპებიან ჩემ მოსვლამდე, უხონდაც დაიღუპონ ჩემ მოსვლამდე, უხონდაც yes, всё. აი, შტურმზე წავალს რა ზურა. ა, აღარ მინდა შტურმზე. დავლოდები და ავიღებ ამ ქალაქს. მანამდე პატივცემულო მაყურებლებო, ამ მომენტს ვიდეო და ამოვჭრ. მედია მალე ავიღებ ამ მიწას. Всё. თეოდოს ავიღე. ხარკი დავადეზეთ და ხა ამას რა ქვია? ჩი. ჰერსონ. ჰერსონეს. ჰერსონეს უნდა ავიღე. ჰერსონეში ერთი მომთაბარე მიწა, ამიტომ მან ვერ მომთაბარებთ, მაგრამ მაინც საკმაოდ კაი ადგილია. დასაპყრობად. მომთაბარეები აქ განადგურეს, აქ რესპუბლიკები ვითარდებიან. თეოკრატიებიც ბევრია ესე აქ. მაგრამ მე ვაპირებ ბევრი რამის შეცვლას აქ. მონასტრო ფეოდალიზმი იქ და პიკ და ნუაიც კაი ტიპი უნდა ვიყო თავიდან, მაგრამ მე ბევრი რამ შეუცვლიბ ვერ მომთაბარეს. ამ ტერიტორიას თუ ავიღებ, ფაქტიურად ყირიმი ჩემი იქნება და მივიღებ უფრო მეტ ფულს. ბევრად მეც და მე შევძლებ აი ამ მომთაბარეების დამორჩილებას.
აუ მთელი აზოვის ზღვის პირა ტერიტორია ჩემი იქნება. აფხაზს პირდაპირ დავიპყრობ. და ორ სამთავარეო ტერიტორიას მივიღებ. აი ფიქრობ ეს აზოვი მივატოვო და მე ომი დაუწყო ალანია საზოვისთვის და რომ დავამარცხებ შემოვიერთო, კაი იქნება. ოღონ პროვინციას რომ მივატოვებ, მე იცლება რა მან. იმედი ამათაც მალე ავიღებ და უბლოკო თამაშს მან. Всё. ჩვენ ხერსონეში ავიღეთ ქალაქი, ჩვენ ხერსონეში ავიღეთ ციხესიმაგრეები და ხერსონი ჩვენია. პატივცემულო მაყურებლებო, ვიდეოს ახლა დავასრულებ, იმიტომ რომ ადრე მიწევს დაძინება. და მადლობა ყველას, ვინც მიყურეთ. უღრმესი მადლობა და დროებით.